საქართველოში დაგროვებითი საპენსიო სისტემა ამოქმედდება. მთავრობის ახალ ინიციატივაზე საკანონმდებლო ორგანოში პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ისაუბრა. ღარიბაშვილის განცხადებით, დაწყებულია მუშაობა დაგროვებითი საპენსიო სისტემისთვის, მიმდინარეობს რეფორმაც. რეფორმის დასრულების შემდეგ პენსიის რაოდენობა დამოკიდებული იქნება კერძო შენატანებსა და სტაჟზე, განაცხადა ღარიბაშვილმა. პრემიერ-მინისტრმა პარლამენტში გამოსვლისას ეკონომიკაზეც ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილმა ახსენა საგარეო ფაქტორები, რომელმაც მისი თქმით ზეგავლენა იქონია ლარის კურსის ცვლილებაზე. მან ასევე აღნიშნა, რომ დოლარის გამყარებამ ყველა ვალუტაზე იქონია გავლენა. პრემიერმა დასძინა, რომ რეგიონში ეკონომიკის თვალსაზრისით საქართველოს საუკეთესო მაჩვენებელი აქვს და ლიდერია. მიუხედავად ამისა, პრემიერმა განაცხადა, რომ ლარის კურსის ცვლილება მტკინეულ თემად რჩება. ეს იყო არაადეკვატურობის ზეიმი, ასე შეაფასა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა ჩიორა თაქთაქიშვილმა საკანონმდებლო ორგანოში ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის სიტყვით გამოსვლა. თაქთაქიშვილმა გამოსვლის დროს პრემიერ-მინისტრს კითხვაც დაუსვა. დეპუტატი დაინტერესდა, თუ როდის დაუბრუნდება ლარის კურსი დოლართან მიმართებაში 1.67-ის ნიშნულს. პრემიერის გამოსვლა იყო ერთი დიდი ტყუილი, ეს შეფასება ნაციონალური მოძრაობის წევრმა გიორგი ვაშაძემ გააკეთა. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ მთავრობის ახალშემადგენლობას მხარს არ დაუჭერენ, რადგან მათი თქმით ქვეყანას პროფესიონალი, კომპეტენტური და საზოგადოებაზე მზრუნველი მთავრობა სჭირდება. მინისტრებმა პრიორიტეტებზეც საუბრეს. თავდაცვის მინისტრმა თინა ხიდაშელმა რამდენიმე პრიორიტეტზე გააკეთა აქცენტი. ხიდაშელმა განაცხადა, რომ თავდაცვის მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ჯარისკაცი და მისი უფლებებია. ამასთან ერთად, ხიდაშელმა დასძინა, რომ ასევე მნიშვნელოვანია საქართველოს ნატოში ინტეგრაცია და განათლება. პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც უცხოელთა და მოქალაქეობის არმქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ კანონში ცვლილებების გახორციელებასა და სავიზო რეგულაციების გამარტივებას თვალისწინებს. მთავრობის საკანონმდებლო პროექტი დღევანდელ რიგარეშეს სხდომაზე 87 ხმით 1-ის წინააღმდეგ მიიღეს. კანონპროექტი საქართველოში მყოფი უცხოელებისთვის ბინადრობის ნებართვის მოსაპოვებლად შეღავათიან პირობებს ადგენს. საქართველოს ვიზების გაცემასთან დაკავშირებული პროცედურული საკითხები განისაზღვრება არა საკანონმდებლო, არამედ კანონქვემდებარე ნორმატიული აქტით, სადაც გათვალისწინებული იქნება თითოეული კატეგორიის ვიზის გაცემასთან დაკავშირებული თავისებურებები. მინისტრებმა სამინისტროებში გასახორციელებელ პრიორიტეტებზე ისაუბრეს და განსახლებისა და დევნილთა მინისტრის სოზარ სუბარის თქმით, დევნილები თბილისში 1000-მდე ბინას მიიღებენ. სოზარ სუბარის განცხადებით, ქუთაისში დაწყებულია 2000 ბინიანი დასახლების მშენებლობა, ხოლო 2400 ბინაზე გათვლილი დასახლება ზუგდიდში შეიქმნება. დღეს ვასიახლეები კვიპროსის რესპუბლიკის წარმომადგენელთა პალატამ ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების შეთანხმების რატიფიკაცია მოახდინა. დოკუმენტს მათ უმრავლესობით დაუჭირეს მხარი. კვიპროსის მრავალპარტიულ პარლამენტში კენჭისყრისას თავი მხოლოდ მშრომელთა პროფესიული პარტიის დეპუტატებმა შეიკავეს. კვიპროსი ევროკავშირის რიგით მე-20 ქვეყანაა, რომელმაც საქართველოსთან ასოცირების შესახებ შეთანხმების რატიფიცირება განახორციელა. მანამდე კი საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი და საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარე რიგის სამიტის წინ ევროკომისიის პრეზიდენტ ჟან-კლოდ იუნკერს, ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტ დონალდ ტუსკსა და ევროპარლამენტის პრეზიდენტ მარტინ შულც ერთობლივი წერილით მიმართავენ. წერილში საუბარია რიგის სამიტთან დაკავშირებით საქართველოს მოლოდინზე, ქვეყნის ევროპული არჩევანის ერთგულებასა და შეუქცევადობაზე. წერილში ასევე აღნიშნულია ევროკავშირის მნიშვნელოვანი როლი რეგიონში, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში განვითარებული პროცესების ფონზე, როდესაც რუსეთი უხეშად დარღვევს მეზობელი სახელმწიფოების ტერიტორიულ მთლიანობას და ამით ეწინააღმდეგება სუვერენული ერების თავისუფალ არჩევანს. საქართველოს ლიდერები მიმართავენ ევროკავშირის ხელმძღვანელ პირებს, რომ რიგის სამიტმა უნდა აჩვენოს, რომ ევროკავშირი ერთგულია მისი ფუნდამენტური ნორმებისა და პრინციპების. ნატოში საქართველოს ახალი ელჩი მოვალეობის შესრულებას შეუდგა. ალექსანდრე მაისურაძე უკვე შეხვდა ალიანსის მაღალი თანამდებობის პირებს. ელჩი თავდაცვის ახალ მინისტრსაც ესაუბრა. ქართველმა დიპლომატმა იმ პრიორიტეტებზე ისაუბრა, რომელიც საქართველოს საელჩოს ექნება. პრიორიტეტია, რაც შეიძლება დავაახლოვოთ ჩვენი ქვეყანა ალიანსს, განაცხადა ალექსანდრე მაისურაძე. ძლიერი დემოკრატიული ერთიანი საქართველოსთვის. ესა იმ პროგრამის სახელწოდება, რომლითაც მინისტრთა კაბინეტი საკომიტეტო მოსმენებსა და ფრაქციების სხდომებზე წარდგა. ნდობის ხელახლა გამოცხადებამდე მათ დეპუტატებს სამოქმედო გეგმა და მიმდინარე პროექტები გააცნეს. მინისტრებს მთავრობის მხარდაჭერის იმედი აქვთ. გიგლა აგულაშვილის თქმით, აქტიურ საქმიანობას გააგრძელებს გარემოს დაცვის სამინისტრო. კახა კალაძის განცხადებით, ბევრი საინტერესო პროექტი ხორციელდება და ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობაც მიმდინარეობს. მიხეილ გიორგაძემ კი ხელოვნებისა და კულტურის საზღვარგარეთ პოპულარიზაციაზე გაამახვილა ყურადღება.
თბილისის მთავრობის მიერ პირველ კვარტალში აუთვისებელი თანხა წლის განმავლობაში სხვადასხვა პროექტზე გადანაწილდება, ასეთია დედაქალაქის მერის განმარტება ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილთან დაკავშირებით. Პირველი კვარტლის ბიუჯეტის გეგმა ამბიციური იყო, იანვარი კი სამუშაოებისთვის ნაკლებად აქტიური პერიოდია. აქედან გამომდინარე, ზაფხულში აქტიური სამუშაოების დროს დაბალანსდება და წლის განმავლობაში გონივრულ მაჩვენებელზე გავალთ, განაცხადა დავით ნარმანია. ლარის სტაბილურობაზე ძირითადი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, ეროვნულ ბანკს ეკისრება. ეს განცხადება გუშინ პრემიერ-მინისტრმა საპარლამენტო უმცირესობის ხდომაზე გამოსვლისას გააკეთა. მან უპასუხა ნაციონალური მოძრაობის წევრ ზურაბ მელიქიშვილის კითხვას, აქვს თუ არა მთავრობას ანტიკრიზისული გეგმა. გეგმა ჩვენ გვაქვს, რომლითაც მოქმედებთ. ლარის სტაბილურობაზე ძირითადი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, ეროვნულ ბანკს ეკისრება. მთავრობის ნაწილში კი ჩვენ ვმუშაობთ და ვაკეთებთ ყველაფერს, რომ ხელი შევუწყოთ ლარის სტაბილიზაციას. რაც დაიწყება კიდეც უახლოეს 2-3 კვირაში, დასწინა ირაკლი ხარიბაშვილი. ვერანაირი საგამოძიებო კომისია და ზეწოლა ვერ გვაიძულებს მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს ჩვენი ქვეყნის ფინანსურ სტაბილურობას. ამის შესახებ ჟურნალისტებს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გიორგი ქადაგიძემ იმ კითხვის პასუხად განუცხადა, რომლის თანახმადაც პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე თამაზ მეჭიაურმა ეროვნული ბანკის ქმედებების შესასწავლად საგამოძიებო კომისიის შექმნა არ გამორიცხა. როგორც ქადაგიძემ აღნიშნა, ყველასთვის ცხადია, რომ ეს არის ზეწოლა ეროვნულ ბანკზე, რომ დახარჯოს სავალუტო რეზერვები. ჩვენი მოქალაქეების ცხოვრება დიახ გაუარესდა და ძალიან წუხართ ამაზე. ამ განცხადებით ეკონომიკის მინისტრი საპარლამენტო უმცირესობის ხდომაზე გამოვიდა. მისივე თქმით, ეკონომიკა ჯერ კიდევ 2008 წლის დასაწყისში ომამდე შემცირდა. კვირიკაშვილმა დასვა კითხვა, თუ ვინ იყო მაშინ ამაზე პასუხისმგებელი და რატომ მას არ უსვამდნენ კითხვებს დღევანდელი უმცირესობის წარმომადგენლები. გიორგი კვირიკაშვილს საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელმა სიტყვით გამოსვლად შეაწყვეტინა, რასაც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა აღნიშნა, რომ ასე მოქცევა ზრდილობა არ არის. შოკუნიებით თქვენ ხართ, იმიტომ რომ თქვენ გინდათ შოკი იყოთ, მაგრამ ეგ ამბავი ვერ გამოგივათ. აი ასე მიმართა ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადურმა საპარლამენტო უმცირესობის წევრებს. როგორც ხადურმა უმცირესობის ხდომაზე განაცხადა, საბიუჯეტო ხარჯვას ლარზე ზეწოლა არ მოუხდენია, არამედ ადგილი ჰქონდა გარე შოკებს. დეპუტატმა ზურაბ ჯაფარიძემ ხადურს თხოვა დაეკონკრეტებინა მუხლი, რომელშიც წერია, რომ ლარის კურსის სტაბილურობაზე პასუხისმგებელი ეროვნული ბანკია. ხადურმა პასუხად აღნიშნა, რომ მონეტარულ პოლიტიკაზე პასუხისმგებელი ეროვნული ბანკია. ჯაფარიძის თქმით კი მონეტარული პოლიტიკა ბევრ რამეს მოიცავს და გაცვლითი კურსი იქ ნახსენების საერთოდ არ არის. გადაცემა აქტუალური თემის სტუმარი, რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე აცხადებს, რომ ეკონომიკური გუნდის გამოცვლით არსებული პრობლემები ავტომატურად ვერ შეიცვლებოდა. ხელისუფლების ახალი გუნდი ახალი პროგრამით მოდის და შესაბამისად ცვლილებები უნდა აისახოს ქვეყნის ცხოვრებასაც. პრემიერის გადასაწყვეტია, რა თქმა უნდა, მისი გადაწყვეტილება არის მთავარი, შეცვლის თუ არა ის გუნდში ამ შემადგენლობას. თუმცა ჩვენი მსჯელობით, ჩვენი აზრით, შექმნილ ვითარებაში, როდესაც მუშავდება ერთგვარი გეგმა, რა შეიძლება გაკეთდეს ამ მიმართულებით, მინისტრების ცვლა და ახალი ადამიანების მოყვანა არ მგონია, რომ ამას ავტომატურად გადაჭრის. ისევე როგორც ამ სამი მინისტრის, აი რომელზეც ვსაუბრობთ ხო ამ ცვლილებით, რა თქმა უნდა, შექმნილ ვითარებას ქვეყანაში ესე ავტომატურად არ მოაგვარებს. გამოწვევები რჩება, პრობლემები რჩება ქვეყანაში. უბრალოდ ამ ეტაპზე არ დარჩა საჭიროდ არ გადაწყვეტა კოალიციამ, არც ყოფილა ამაზე მსჯელობა, რომ ეკონომიკური გუნდი შეიცვალოს. მე ვფიქრობ, აი ნდობის გამოცხადება სწორედ ამას ნიშნავს, რომ ახალი პროგრამით, განახლებული პროგრამით უკვე ახალი მანდატი მოიპოვა ახალმა მინისტრთა კაბინეტმა. ეს უფრო მნიშვნელოვანია. ამ მათი წარმოდგენილი პროგრამა კიდევ ერთხელ და მათი დისკუსია კიდევ ერთ საშუალებას აძლევს საქართველოს პარლამენტის შემადგენლობას, რომ ისაუბრონ ამ პრობლემაზე უფრო ხორმად. ოპოზიცია და ექსპერტთა ნაწილი მიიჩნევს, რომ ქვეყანაში მიმდინარეობს ეკონომიკის მიზანმიმართული ნგრევა, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი მართავს. ეს განცხადება ექსკლუზიურად ჩვენს გადაცემაში აქტუალური თემა მოძრაობა დაბრუნების თავმჯდომარემ მალხას პატარაიამ გააკეთა. მე არ ამგონია, რომ ასე ვთქვათ, მხოლოდ უნიათობა სიტყვა არის ის, რომელიც სრულად, ესე იგი, მოიცავს აი მას, რაც დღეს ამ პერიოდში, აი ამ ორი წლის განმავლობაში გააკეთა ამ ხელისუფლებამ. მე შეგახსენებთ, თუ გახსოვთ თქვენ პირველი ვიზიტი ჩვენი ბელადის დავოსში, როდესაც მან პირდაპირ მოუწოდა დასავლეთის ბიზნესმენებს, რომ არ განეხორციელებინათ ინვესტიციები საქართველოში და ამით და ეს გააკეთა მან აი რუსი ბიზნესმენების სუფრაზე, თუ გახსოვთ ეს თქვენ.
იქიდან მოყოლებული დღემდე ძნელი დასანახი არ არის ის ლოგიკა, რასაც ეს ხელისუფლება, რასაც ქვია დღეს ქართული ოცნება ბჭყალებში, ახორციელებს რუსეთისათვის საამებლად. შერჩევით სამართალზე საუბრობს პარლამენტის ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი გიორგი ვაშაძე. კარგია, რომ დღეს მათაც დაინახეს, რომ თურმე ქვეყანაში ყველაფერი სხვაგვარად ხდება. არის არაფორმალური მმართველობა და არსებობს ადამიანი, რომელსაც არ აქვს არანაირი პოზიცია და მაინც შეუძლია დაურეკოს ნებისმიერ თანამდებობის პირს და მისცეს ნებისმიერი დავალება. ამიტომ არის ანომალია ის, რაც ხდება ქვეყანაში, განაცხადა ვაშაძე. ეგრეთ წოდებული კაბელების საქმე არის პოლიტიკური თემა, რომელშიც თავიდან ბოლომდე ჩართულია თავად ღარიბაშვილი ივანიშვილთან ერთად. ამის თაობაზე თავისუფალი დემოკრატების ლიდერმა, თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა ირაკლი ალასანიამ ჟურნალისტებთან ქუთაისში საუბრისას განაცხადა. ალასანიას თქმით, ღარიბაშვილმა კაბელების საქმეზე 5 უდანაშაულო ადამიანი ჩასვა ციხეში და ქართული საზოგადოება ამასთან დაკავშირებით მალე სრულ სიმართლეს შეითხობს. თავისუფალი დემოკრატების გუშინდელის ხდომა პრემიერ-მინისტრსა და ფრაქციის წევრებს შორის შეკამათებით დასრულდა. ირაკლი ღარიბაშვილსა და ფრაქციის წარმომადგენლებს შორის სიტყვიერი შელაპარაკება ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეს მოხვა, რაზეც პრემიერმა საუბარი ისე დაიწყო, რომ მისთვის აღნიშნულ საკითხზე თავისუფალი დემოკრატების მხრიდან შეკითხვა არ დასმულა. ფრაქციის წევრების უკმაყოფილებაც სწორედ აღნიშნულმა გამოიწვია. საქართველოს თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი ეგრეთ წოდებულ კაბელების საქმესთან დაკავშირებით ირაკლი ალასანიას განცხადებას ეხმაურება. როგორც ხიდაშელმა თქვა, აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით არაფერს გეგმავს და ალასანიას განცხადებაშიც ახალს ვერაფერს ხედავს. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ კარალეთში გეოლოგები და სამართალდამცველები მუშაობენ. ისინი იმ მიზეზების დადგენას ცდილობენ, რის გამოც სკოლის 10 მოსწავლე, 9 გოგონა და 1 ბიჭი დღეს საავადმყოფოში გადასაყვანი გახდნენ. წინასწარი ინფორმაციით, ექიმები წყლით და საკვებით მოწამვლას კატეგორიულად გამორიცხავენ. ამასთან ყველა ბავშვს საავადმყოფოში გადაყვანისას აღენიშნებოდა კანკალი, თავბრუსხვევა და შიშის შეგრძნება. დაუზუსტებელი ინფორმაციით, მათ აქვთ ეგრეთ წოდებული დაუდგენელი სუბსტანციის ეფექტი, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს პესტიციდებმა, აქროლადმა ნივთიერებებმა და მედიკამენტების ტოქსიკურმა ეფექტმა. მე აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ამ საღამოს სტარვიზისა და სტარ FM-ის ეთერში ზუსტად 20 საათზე ჩემს საავტორო გადაცემაში აქტუალური თემა. ვისაუბრებთ სამთავრობო ცვლილებებზე. რესპუბლიკური პარტიის ლიდერი ხათუნა სამნიძე იქნება ჩემი სტუმარი, პირველი ბლოკის სტუმარი. მეორე ბლოკში კი შევხვდებით უკვე მოძრაობა დაბრუნების ლიდერს მალხაზ პატარაიას, რომელიც ასევე თავისას დააფიქსირებს სამთავრობო ცვლილებებზე. და არა მხოლოდ ეს ყველაფერი საღამოს 8 საათზე სტარვიზისა და სტარ FM-ის ეთერში, გადაცემაში აქტუალური თემა, და მე სწორედ 20 საათამდე მინდა დაგემშვიდობოთ. აი ესეთია ჩემს ხელთ არსებული ყველა ძირითადი სიახლე. შევხვდებით ერთმანეთს უკვე 20 საათზე სტარ FM-ის და სტარვიზის ეთერში დროებით.